Kamushabas with kept Ubedurisham Tovit Romelit Sotachnis in lunch, Huchimotanesi Sarkinigs of Monaco, Sam Zaromata Rebelli Policies, Mankana Shejaha. Automobili such as Tamjdomi Policelli, Adgul Zavedai, Rupadanarchani, Orisa Martal Damsoliki Gadarcha. Sabad Nirot Batumid and Pilisis can Mavali Matarabis Mzavrebi Arda Shavabulan. Dauzustabeli informati, Samartal Damsavabis Mankanam Romelsas, Sopol Chuluch, Operatul Gamuzahebazech Karaboda Relse, Matarablis Mozraubis Rosgayara. Ჩვენი კორესპონდენტი თეონა გიორგაძე მუშაობდა შემთხვევის ადგილზე ისახლა ჩვენ ლანჩხუთიდან ჩაგვართვება პირდაპირ ეთერში თეონა უფრო ზუსტად რა მოხდა ლესაში და რა გახდა უბედური შემთხვევის მიზეზი Ubeduri შემთხვევა ლესის სარკინიგზო მონაკვეთზე დაახლოებით დღის 6 საათზე მოხდა. ერთვაგონიანი სამგზავრო მატარებელი პოლიციის თანამშრომლის მანქანას შეეჯახა, რომლის შედეგად 46 წლის ლანჩხუთის პოლიციის თანამშრომელი ნოდარ ველენჯაშვილი გარდაიცვალა. გარდაცვლილი წელზე მოდ გადაჭრილია მისი ამოყვანა ხევიდან საპატრულო და სამშობლო სამსახურის წარმომადგენლებმა მოახდინეს. Როგორც ჩვენ გავარკვიეთ, სარკინიგზო მონაკვეთი უკვე რამდენიმე წელია მოუწესრიგებელია და მასზე შუქნიშნის სიგნალი უკვე არ მოქმედებს. დაახლოებით 17:40 და 50 წუთზე იყო საშინელი ხმა, ჯერ სიგნალი იყო, სიგნალი და მე ამ სიგნალს მოყვა ხმა ორი რაღაცა. ხო და გამევიქეცით მეზობლებმა, მევედით, დაგვცა ეს ცუდი ამბავი, საშინელი ამბავი და მარტო მატარებელმა იმას პოლიციის მანქანას პიკაპს. მატარებელი გაჭრებული იყო. მე სამარშველო მოვიდა, გაჭრეს ეს მანქანა, გამოიყვანეს და რა ვიცი რა ცუდი შემთხვევა, ტრაგედია დამთავრდა. სამშობლო პოლიციის თანამშრომლები მეცხრეხთან კომენტარისგან თავს იკავებენ და ისინი პრესამსახურთან გვამის ამართებენ. თუმცა ამ დრომდე კონკრეტული ინფორმაცია თუ ვინ იძიებს საქმეს და როდის მიეცება კონკრეტულად საქმეძიებაში ჩვენ არ აგვაქვს. ამ დროისთვის სულ ეს იყო ჩვენი ინფორმაცია, რომელიც გვაქვს და მოვლენთა განვითარების შესახებ უკვე მომდენო გამოშვებებიდან შეიტყობთ. გმადლობთ უბედური შემთხვევის შესახებ ჩვენი კორესპონდენტი თეონა გიორგაძე საუბრობდა ლანჩხუთიდან.